რატომ ვერ იყენებს კერძო სექტორის დიდი ნაწილი ელექტრონულ ხელმოწერას და არის თუ არა ცნობადობის პრობლემა? ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება მარტივად ხელშეკრულების ელექტრონული ფორმით დადება და როგორ შეიძლება პროცესების გამარტივება. ნინო ჯოლია ქალების ნარატივში ერთიანდება. საინტერესო რესპონდენტი ერთიანდება ქალების ნარატივში. ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებით, საერთაშორისო გამოცდილებით, რომელიც საქართველოს ჩამოიტანა და ნერგავს ძალიან მომგებიან მიმართულებებში, რომელიც ნამდვილად საჭიროდ განსახილველია, არა მხოლოდ ქალების ნარატივში. ჩვენ ამ თემას არაერთხელ მიუბრუნდებით და არაერთხელ გავაერთიანებთ სწორედ ნინო ჯოლიას ქალების ნარატივის არეალში. რეგალიური ჩამონათვალი ვრცელი, საერთაშორისო ეკონომიკური სამართლის მაგისტრი, ევროპისმცოდნეობის მაგისტრი, ევროკავშირის სამართლის მიმართულებით, ეკონომიკის დოქტორი, გრანთ, თორნთონ, საქართველოს იურიდიული მართველობის ხელმძღვანელი და მორგებული მეთოდები ბიზნესის უკეთესი მართვისთვის. ასე დავარქვევდი ნინო, უღრმესი მადლობა ქალების ნარატივში მობრძანებისთვის. მოგესალმები გვანცა, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ძალიან მიხარია, რომ ვერთიანდები ქალების ნარატივში და იმედი მაქვს, რომ ხანგრძლივი ურთიერთობა გვექნება ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე და პროექტებზე დაკავშირებით. ხანგრძლივი ურთიერთობა შეგვიძლია კოკა-კოლა ყავით დავაგემოვნოთ, ძალიან ბევრი ყოფს ასაუბრო უამრავი. გასულ კვირას პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკის პოლიტიკის კომიტეტზე ცირე და საშუალო ბიზნესის პრობლემებსა და გამოწვევებზე იმსჯელეს. ერთ-ერთ პრობლემად მინდა აღნიშნოს, საუჭირო სამეცნიერო პალატის პრეზიდენტი გიორგი პერტაია აცხადებს, რომ ელექტრონული სერვისების ნაწილში ბიზნესი გამოწვევების წინაშე დღესაც დგას. ელექტრონულ კომუნიკაციებზე არაერთხელ ვისაუბრია ქალების ნარატივში, სხვა სხვა მიმართულებებით გაგვიშლია, სწორედ ბიზნეს მიმართულებით ძალიან საინტერესოა, რა სახის პრობლემებს ვაწყდებით. მთავარ პრობლემად თქვენ პირადად რას ხედავთ? ძალიან აქტუალური საკითხია, დავიწყებდი. და პირველ რიგში მინდა აღნიშნო, თვითონ ელექტრონულ სერვისებსა და ელექტრონულ ხელმოწერა ელექტრონულ დოკუმენტებთან დაკავშირებით მინდა ერთგვარი მარტივი ახსნა შევთავაზო ჩვენს მაყურებელს, რომ უკეთ გაიგონ, ასე ვთქვათ, რაზეა საუბარი. ელექტრონული ხელმოწერები და ელექტრონული დოკუმენტები დღესდღეობით ჩვენი ეროვნული კანონმდებლობით არის განმარტებული და განმტკიცებული, რომელიც ევროკავშირის დირექტივებისა და ევროპარლამენტის რეგულაციებით იქნა გათვალისწინებით მიღებული და სწორედ რომ ევროპის იმ წარმატებულ გამოცდილებაზეა დაფუძნებული, რითიც ისინი ხელმძღვანელობენ დღეს. ამჟამად გვაქვს საქართველოს კანონი ელექტრონული დოკუმენტისა და ელექტრონული სანდომამსახურების შესახებ, რომელმაც შემოიტანა ელექტრონული დოკუმენტის, ელექტრონული ხელმოწერის, კვალიფიციური ხელმოწერის, კვალიფიციური ელექტრონული შტამპის ცნებები და ამრიგად მიუახლოვა იმ ევროპულ სტანდარტებს და ჰარმონიზებაში მოიყვანა, რასაც დღეს თანამედროვე მსოფლიო რითიც ხელმძღვანელობს დღეს თანამედროვე მსოფლიო. თუმცა რატო ვერ იყენებს კერძო სექტორის დიდი ნაწილი? აი, სწორედ აქ არის პრობლემური საკითხები, რაც ვეცდები, რომ შესაბამისად გავაკეთო აქცენტი. პირველ რიგში მინდა განმარტო, რომ ელექტრონული ხელმოწერა, ეს არის ელექტრონულ დოკუმენტზე გარკვეულ მონაცემთა ერთობლიობა, რომელიც დატანაც ხდება და ლოგიკურად დაკავშირებულია ელექტრონულ დოკუმენტზე და აქ მნიშვნელოვანია გაიმიჩნოს ორი საკითხი. გვაქვს ელექტრონული ხელმოწერა და კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა. კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა, რომელიც უშუალოდ კანონმდებლობა განმარტავს, როგორც კონკრეტული კომპიუტერული პროგრამის მეშვეობით, კომპიუტერული უზრუნველყოფით, ID ბარათის ამკითხველითა და სპეციალური კოდების საშუალებით არის შესაძლებელი მხოლოდ რომ განხორციელდეს. მაგრამ ამავდროულად გვაქვს მეორე ეგრეთ წოდებული მარტივი ელექტრონული ხელმოწერა, რასაც დღეს ბიზნესის უმეტესი ნაწილი მიმართავს და ეს არის ეგრეთ წოდებული ფოტო ხელმოწერის ჩასმა დოკუმენტზე, ცოცხალი ხელმოწერის დატანა, შემდეგ დასკანირება და ელექტრონულად ურთიერთგაცვლა, ან შესაძლებელია ფაქსიმილეს დასმა და ისე გადაგზავნა. აღნიშნული მარტივი ელექტრონული ხელმოწერა არ არის იურიდიული ძალის მქონე და სწორედ აქ მოდივართ პრობლემურ საკითხთან, რასაც დღევანდელი კანონმდებლობა არ გვაძლევს. რაც შეეხება პრობლემურ საკითხს, თუ რატომ შეიძლება იყოს ბიზნესისთვის პრობლემურად აღქმული ან არ კონდეს შესაბამისი ინფორმაცია წვდომა, სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი და აქტუალური დღეს, რაც ფაქტობრივად პანდემიის პირობებში თვალნათლივ წარმოგვიდგა და სწორედ ეს არის ინფორმაციულ თვალსაზრისით ბიზნესის შესაბამისი წრეებისათვის. სწორი ინფორმაციის მიწოდება, ცნობადობის ამაღლება, თვითონ ტექნოლოგიასთან დაკავშირებით სწორი მესიჯების გაგზავნა, რომ ეს არ არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული. ცნობადობაც აკლია, ხო? ცნობადობაც აკლია, დიახ. აი, რა ტიპის ბიუროკრატიას ძალიან საინტერესოა ეს მართულება, გვიმარტივებს ელექტრონული ხელმოწერა. მინდა რომ ამაზე გავაკეთოთ ნინო აქცენტი და უფრო მარტივად ახსაქმელი იქნება. ცხადია, რა ინსტანციებს გადავაბიჯებთ იმ შემთხვევაში, თუ ელექტრონული ხელმოწერა იქნება ხშირ
მოხმარებაში. ბიუროკრატიული თვალსაზრისით ძალიან გამარტივდება პროცესი, მოქნილები ვიქნებით დროში, სივრცეში, ტერიტორიული პრინციპის გათვალისწინებით, უსწრაფესად შესაძლებელია კომპანიის შიდა პროცედურების გათვალისწინებით მოხდეს კონკრეტული დოკუმენტის შინაარსი შეთანხმება შესაბამის უფლებამოსილ პირებთან და შემდგომ უკვე ელექტრონულად ხელმოწერა, გაფორმება, ასე ვთქვათ, და ამით დავზოგოთ ძალიან ბევრ რესურსს და რაც ყველაზე უმნიშვნელოვანია საერთგრანდელი გადმოსახედიდან პანდემიის პირობებში მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შევძლებთ, რომ გავაფორმოთ დოკუმენტი ელექტრონულად. ხელშეკრულებაც მათ შორის, კი ბატონო, დოკუმენტს ზოგადად მოიხსენიებდა ხელშეკრულებასაც გულისხმობ და ეს არის დღევანდელი გადმოსახედიდან უმნიშვნელოვანესი საკითხი. ძალიან საინტერესოა, რა უნდა გაკეთდეს სათანადო საკანონმდებლო მიმართულებით, აი მოწესრიგება თუ არა ქვეყანაში სწორედ ეს ცნობადობის ამაღლების კუთხით, რა აქტივობები უნდა გაჩნდეს ნინო თქვენი დაკვირვებით, რომ ეს დარეგულირდეს. მარტივი არ არის ცხადი, ამას დრო სჭირდება. აუცილებელია სათანადო მუშაობა, ინფორმაციის სწორად მიწოდება შესაბამისი სეგმენტისათვის, ახსნა განმარტებითი სამუშაოების ჩატარება, რომ ეს არ არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული და ძალიან მარტივად შესაძლებელია ტექნიკურად გადაწყდეს, თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ ბიზნესის მცირე წარმომადგენლები ყავს, რომლებისთვისაც ტექნოლოგიური უზრუნველყოფა შესაძლებელია ყველა მათგანისთვის არ იყოს ხელმისაწვდომი, გულისხმობ კომპიუტერულ უზრუნველყოფას და აი ამ მხრივ ერთგვარად დღეს ნამდვილად წარმოადგენს ბარიერს, საუბრობ გულისხმობ ამ შემთხვევაში მცირე მეწარმეებს. თუმცა საშუალო და მაღალი სეგმენტის ბიზნესისთვის აბსოლუტურად ხელმისაწვდომია. საკანონმდებლო თვალსაზრისით ასევე მინდა აღნიშნო, რომ დღევანდელი მონაცემებით კერძო სექტორისათვის კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერის გამოყენება არ არის საავადმყოფო ხასიათის, ფაქტობრივად მხოლოდ რეკომენდაციულ ხასიათს ატარებს და საჯარო სექტორებთან ურთიერთობისას იღერებს მხოლოდ კერძო ბიზნესი კვალიფიციურ ელექტრონულ ხელმოწერას. რაც ერთგვარად საავადმყოფო ხასიათის არ ქონაც შესაძლებელია ერთგვარად იყოს გარკვეული ბერკეტი, რის შედეგადაც დღეს ბიზნესი ესე აქტიურად არ არის ჩართული აი ამ თანამედროვე რეგულაციებში. სასურველია არსებობდეს, რადგან მოწინავე ქვეყნების მაგალითზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ, განვიხილოთ და თქვა ევროპულ ქვეყნებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, როდესაც მთლიანად ციფრულ პლატფორმაზე და ელექტრონულ დოკუმენტ ბრუნვაზე არიან გადასული. რამდენი დაგვრჩა თანამედროვე ციფრულ სამყაროდან? სამუშაო საკმაოდ ბევრი გვაქვს. გვაქვს რიგი წარმატებები უშუალოდ იუსტიციის სახლის სერვისებთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ ბიზნეს რეესტრისა და საჯარო უძრავი ქონების რეესტრის მიმართულებით, თუმცა ყველა სერვისის ელექტრონულ ფორმატში დაფარვა და მიღება სამწუხაროდ არ ხდება. ეს ისევ და ისევ სწორედ ID ბარათის წამკითხველების მთლიანი მოსახლეობის ინფორმაციასთან არის ინფორმირებულობასთან არის დაკავშირებული და ასევე სასურველი იქნებოდა ელექტრონული ჯანდაცვის კუთხით, სამომავლოდ არჩევნების ელექტრონული მიმართულების ფორმატში გადატანის კუთხით, რომ მაქსიმალურად შესაძლებელი იყოს მოქალაქეების ჩართვა, მათ შორის ბიზნესის წარმომადგენლების ჩართვა, რომ სრულად მოხდეს დაფარვა ელექტრონული ურთიერთობების ფორმატში, ასე ვთქვათ. ნინო, თქვენ ევროპა ახსენეთ, უცხოური მაგალითებით საინტერესოა, რომელი ქვეყანა გამოირჩევა გამართულობით? დღეს მოწინავე არის სხვა განვითარებულ ევროპულ ქვეყნებთან ერთად, და მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, ესტონეთი, რომელიც ფაქტობრივად ერთ-ერთი პირველია და ჯერ კიდევ 2000 წლიდან აქვს საკანონმდებლო რეგულაცია, თუ როგორ მოაწესრიგოს ელექტრონულ ხელმოწერებთან და ელექტრონულ დოკუმენტებთან დაკავშირებული ურთიერთობები, და ფაქტობრივად ესტონეთი არის ის მაგალითი, რომელიც შეგვიძლია შევისწავლოთ, განვიხილოთ და საკმაოდ წარმატებული кейსები გავითვალისწინოთ ჩვენ. უნდა მეტყვით საერთოდ მოვიკითხოთ როცა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეტაპების გავლით და სხვადასხვა წინ გადადგმული ნაბიჯების სიამაყის ფორმატში ქალების ნარატივში. ფლობს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საერთაშორისო ეკონომიკური სამართლის მაგისტრის ხარისხს. პიერ მენდესის უნივერსიტეტთან თანამშრომლობის ფარგლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ევროპისმცოდნეობის მაგისტრის ხარისხს და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ეკონომიკის დოქტორის ხარისხს. ამჟამად არის გრანთ თორნთონ საქართველოს იურიდიული მართლობის ხელმძღვანელი. აქვს 16 წლიანი გამოცდილება ადგილობრივ და საერთაშორისო დონეზე ბიზნეს და კორპორაციული სამართლის მიმართულებით სხვადასხვა ინდუსტრიებში, როგორიცაა ბიზნეს და საკონსულტაციო, ფარმაცევტული, სადისტრიბუციო და ლოჯისტიკური. ინტელექტუალური საკუთრება, სოფლის მეურნეობა, საბანკო მომსახურება, უძრავი ქონება, განათლება, ტრანსპორტირება და სხვა მრავალი.
გარდა იმისა, რომ ძირითადი მიმართულება ბიზნეს სამართალია, ამჟამად იგი ასევე ჩართულია ინოვაციური სამართლის დარგების განვითარების კუთხით, აკადემიური და სამეცნიერო თვალსაზრისით, მათ შორის ინტერდისციპლინური დარგების ჩამოყალიბების მიმართულებით, რადგან მიაჩნია, რომ ამ მხრივ მნიშვნელოვანია სამართლის არამხოლოდ ტრადიციული განმარტებით, არამედ ინოვაციური მიდგომებით განხილვა. მაგალითად, როგორიცაა სამართლისა და ტექნოლოგიების ურთიერთკავშირი, რის გარეშეც დღეს ფაქტობრივად წარმოუდგენელია ტექნოლოგიების უგულებელყოფა ნებისმიერ დარგში და მათ შორის სამართალშიც. ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. ნინო, ჯოლია, მამოტივირებელი ნარატივი. საინტერესოა, ძალიან ვრცელი რეგალიური ჩამონათვალები, ნინო, თქვენს პროფესიულ გზაზე. საინტერესოა, რა იყო პირველადი პროფესიული არჩევანი და ის გამოცდილება, რომელიც დღეს საქართველოში მოიტანეთ და ნერგავთ, და ეს არის სწორედ ის მისაბაძი და სამაგალითო მიმართულება, როდესაც საერთაშორისო გამოცდილებას სწორედ შენს ქვეყანაში ნერგავ. თქვენი საქმიანი გზის ეტაპები დავარქვათ ასე პირველი პროფესიული არჩევანიდან. ჩემი პირველი პროფესია კვლავ იურისპრუდენციას უკავშირდება. ეს იყო აკადემიური თვალსაზრისით, თუ კი ვიმშელებთ საერთაშორისო ეკონომიკური სამართალი და სწორედ რომ ის ინტერდისციპლინური დარგია, რომელმაც ფართო შესაძლებლობები მომცა, კონკრეტულად რომელი მიმართულება ამერჩია შემდგომ საქმიანობაში. ამჟამად ბიზნეს სამართლის მიმართულებით მოღვაწეობ, თუმცა ჩემი სამუშაო გამოცდილება უკავშირდება მრავალ ინდუსტრიას, როგორიც არის მათ შორის ბიზნესთა საკონსულტაციო, ფარმაცევტული, ინტელექტუალური საკუთრების, სოფლის მეურნეობის მიმართულება, ასევე დისტრიბუცია და ლოჯისტიკა, და ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში მიწევს იმ ბიზნეს წარმომადგენლებთან დისკუსიებში შესვლა და გარკვეული სამართლებრივი გადაწყვეტების შეთავაზება, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი საკითხია, მათ შორის დღევანდელი აქტუალობიდან გამომდინარე ელექტრონულ ხელმოწერებთან და ელექტრონულ დოკუმენტ ბრუნვასთან დაკავშირებული საკითხები და კონსულტაციები. ამ მხრივ საკმაოდ მრავალფეროვანი გამოცდილება და შესაბამისი იმპლემენტაციაც მაქვს. და აქტივობა იმისთვის, რომ უმჯობესი და უკეთესი გახდეს, ცხადია, ეს მთლიანი სტრუქტურა და მიმართულებები დაინერგოს საქართველოში. სამომავლოდ, აი, რა არის ის მთავარი მიზანი და გამოწვევა, ნინო, რომელიც ჯერჯერობით არ გადაგილახავთ და უახლოეს მომავალში გეგმავთ, რომ გადალახოთ? ის მთავარი მამოძრავებელი, მამოტივირებელი მიმართულება საქმიანს გულისხმობ შემთხვევაში, რომელიც ძალიან მალე გინდათ უკვე, რომ შედეგად მოგვიტანოს თუნდაც ნარატივში. ჩემი სამომავლო გეგმები, გარდა იმისა, რომ გრანთ თორნთონში იურიდიული მიმართულების ხელმძღვანელი ვარ ამჟამად და ჩემს გუნდთან ერთად ძალიან ბევრ საინტერესო ღონისძიებას გეგმავთ უახლოეს თვეებში და ასევე დიდი სიამოვნებით განვიხილავდით ქალების ნარატივში. ასევე უკავშირდება ჩემი სამომავლო გეგმები საგანმანათლებლო საქმიანობას, უშუალოდ ახალგაზრდების თეორიულ ცოდნასთან ერთად პრაქტიკული კომპონენტებით გამდიდრებას, და ვფიქრობ რომ ამ მხრივ საკმაოდ საინტერესო იქნება ჩემი ჩართულობა, უფრო მეტი ჩართულობა აკადემიური და სამეცნიერო თვალსაზრისით, და ჩემი სამომავლო გეგმებიც სწორედ ამ საკითხს უკავშირდება, რადგან მიმაჩნია, რომ განათლება არის სწორედ ეს მთავარი მამოძრავებელი ძალა, რაც თანამედროვე ადამიანს დღევანდელი გამოწვევების ფონზე ციფრულ სამყაროში უნდა გააჩნდეს. ნინო, ის დასახული მიზანი, რომელიც ბავშვობიდან დაისახეთ, დღეს უკვე შესრულებულია? ფიქრობ, რომ შესრულებულია, რადგან წარმატება, წინსვლა და მიზანდასახულობა იყო ჩემი მთავარი მამოტივირებელი ყოველთვის ბავშვობიდან მოყოლებული, და ვფიქრობ, რომ აი სწორედ შრომის მოყვარეობის ფონზე იქნა მიღწეული აღნიშნული საკითხი. უნდა გიყვარდეს საქმე იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიე? ვფიქრობ, რომ აუცილებელია გიყვარდეს და თავს გრძნობდე კომფორტულად. ძალიან დიდი მადლობა იმ კომფორტისთვის, რომელიც შექმნით საქმიან გზაზე და დღევანდელ დიალოგში. მადლობა მობრძანებისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. შევხვდებით კვლავ ძალიან მალე იმ პროექტების განხორციელების ფონზე, რომელიც უკვე გადაწყვიტეთ, და პირობა უნდა დავიტოვო, რომ სწორედ ნარატივი იქნება ის ადგილი, სადაც ვიამაყებთ თქვენი ახლად შესრულებული პროექტებით. დიდი მადლობა. ასე იქნება. ნინო, ჯოლია სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მნიშვნელოვანი გამოცდილებით, საინტერესო მიმართულებებით, რომელიც უნდა დაინერგოს საქმიან გზაზე იმისთვის, რომ ბიზნეს მუშაობა გაუმარტივდეს. ცხადია, და კიდე უამრავი მიმართულება, რომელსაც განვიხილავთ ახალი პროექტების სახით მასთან ერთად ქალების ნარატივში. მე გისურვებთ წარმატებას და შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო გადაცემაში დროებით.